მზად ხარ? 1 2 3 წავიდა. გამარჯობა ყველას. ამილკა კარამელკა თქვენთანაა და ამ ვიდეოში კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. კარგი. 3 2 1 წავიდა. გამარჯობა ყველას. თქვენ ამილკა კარამელკა სახზე ხართ. მორჩა, გაჩერდი. ამჯერად რა იყო? ასეთი მისალმება ჩვენ უკვე გქონდა. მერე რა? ეს უბრალოდ მისალმებაა. მინდა ვიდეო კიდევ უფრო კარგი გავხადო მაყურებლებისთვის. გონი ვიცი ვის შეუძლია დაგეხმაროს? ვის? კამერამენს. ვინ არის ის? თავის ნაცვლად კამერა აქვს. მან ვიდეოების შესახებ ყველაფერი იცის. დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა. ის კამერაა. თუ მართლა იცის, მაშინ მისი დახმარება მჭირდება. სოციალურ ქსელში მიწერე. ვფიქრობ გიპასუხებს. შენს გარეშე რა უნდა მექნა? ახლა მის პასუხს უნდა დაველოდოთ. ვინმეს დახმარება სჭირდება გადაღებაში? მე უკვე აქ ვარ. და აი კამერამენიც. გამარჯობა. ჩერი, შეიძლება ერთი წუთით მალე დავბრუნდებით. ჩერი, არ გითქვამს რომ კამერამენი ურჩხულია. ის ურჩხული არ არის. მას თავის ნაცვლად კამერა აქვს, მაგრამ მან ყველაფერი იცის გადაღების შესახებ. მაგრამ რა მოხდება თუ ის საშიშია? დამიჯერე, ის სრულიად უნებელია. იცი ჩერი, მე უკვე იმდენი ურჩხული მინახავს. ის არ მომწონს. დამიჯერე, ყველაფერი კარგად იქნება. კარგი, თუ ასეთი დარწმუნებული ხარ? მაგარი კამერაა. ხედავ რომ პროფესიონალებისთვისაა. ჩვენ დავბრუნდით. კარგი, საუკეთესო ვიდეოების გადაღება გვინდა. სწორ ვინმეს დაუკავშირდით. ვიდეოს გადაღებაში დაგეხმარებით. ბევრ მაგარ ხრიგს გასწავლით. იჩქარე, მე და ამელკა სალონში მანიკურზე ვართ წასასვლელი. სწრაფად არ გამოვა. რატომ? მეგონა ამ საქმის ჯადოქარი იყავი. თუ კარგი რამის გაკეთება გინდათ, ძალის ხმევა უნდა დახარჯოთ. დაჯექით და ჩაიწერეთ. ჯანდაბა, ისევე როგორც სკოლაში. პირველ რიგში, მოდით გავიგოთ, თუ როგორ დავაყენოთ კამერა. პარამეტრები ჩაიწერეთ. ცხოვრებაში ამდენი არასდროს დამიწერია. ახლა თქვენ ყველაფერი იცით. მოდი ვცადოთ ამ ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება. კარგი, გაჭი უმომჭირდება. 5 წუთი. ეს სასარგებლო ინფორმაციაა. არ ვიცოდი კამერაში ამდენი რამე თუ იყო. კიდევ ბევრი რამით გაგაოცებთ. ეს კამერამენი ისეთი მოსაწყენია. გამარჯობა, ამელკა. ვინ ხარ შენ? ნუ თუ მართლა არ მიცნობ? ვაუ! მოლაპარაკე ტუალეტი. ალბათ სწავლით გადავიღალე. ეს მე ვარ. მე შენ სადღაც ვნახე. შენ ხარ სკუბიდუ. გაგიჟდი? მე სკიბიდი ტუალეტი ვარ. ინტერნეტში ყველა მიცნობს. კარგი, ბოდიში, უბრალოდ მე არ უყურებ. რომ უყურებდე, ტრენდში იქნებოდი. მე ისედაც ტრენდში ვარ. კამერამენს არ უნდა დაკავშირებოდი. ის არ დაგეხმარება. ის უკვე მეხმარება. მან ბევრი რამე მიამბო კამერებზე. ნება მომეცი, მე დაგეხმარო. შენი ვიდეოები უკეთესი იქნება თუ მომისმენ. ტუალეტის რჩევას მოусმინო? არა, მადლობა. უბრალოდ ნახე, რამდენად პოპულარული ვარ. აბაზანაში ყველა მიცნობს. აბაზანაში? ო, კი არა და ინტერნეტში. ბოდიში, არ მაინტერესებს. ნახოთ, რომელი ჩვენგანია უკეთესი. კამერამენო, ო, ამილკა, ვისწავლე კამერის სწორად დაყენება. მაგარია. ამელკა, ვინმესთან ხომ არ საუბრობდი? არა, ჩემთვის ვლაპარაკობდი. მოდი ვცადოთ უკვე რაღაცის გადაღება. კარგი. დადექი იქ. იდეალური კადრი იქნება. ეს ნორმალურია? ცოტა მარჯნივ. ახლა რა სიტყვი? კარგი, არა უშავს. დავიწყოთ. გამარჯობა ხალხო. თქვენ ამილკა კარამელკა სახზე ხართ. მაგარი გამოწვევა გვექნება. ჰეი! რამე პრობლემა ხომ არ არის? მე მომეჩვენა თუ იქ? სკიბიდი ტუალეტი. მოიცა. კი, ის იყო. და მან ჩვენი ვიდეო გააფუჭა. სწორედ ამიტომ ჩდება ის, რომ ყველაფერი გაგვიფუჭოს. რატომ უნდა ბაწუხებდეს ის? ამილკა, არ იცოდი? სკიბიდის ტუალეტი და კამერამენი ნომერ პირველი მტრები არიან. რატომ? ის გამუდმებით ცდილობს დაამტკიცოს, რომ ჩემზე უკეთესია. კარგი, მას ეს არ გამოუვა. საუკეთესო ვიდეოს გავაკეთებთ. კარგი, განაგრძე. გავაგრძელოთ გადაღება.
გამარჯობა ყველას. ისეთ ის არის. ყურადღებას მიაქცევ, განაგზე მუშაობა. იქნებ ჯობია უკვე გავართულოთ მისთვის საქმე. უბრალოდ დროს დავკარგავთ. ის ნამდვილად გვიშლის ხელს. მუშაობა შეუძლებელია. მოდი კიდევ ერთი ეპიზოდი გავაკეთოთ. კარგი, დავიწყოთ. მოგესალმებით ყველას, ჩემს რასაკეთებ? შენი ვიდეო მოსაწყენია, ცოტა გართობა გჭირდება. ჰაჰა. ეს სახალისო არ არის. სისულელეა. კამერამენის მოსმენა სისულელეა. ის არასდროს ყოფილა ტრენდში. ეს სიმართლე არაა. ყველა მისის ჩემს შესახებ, მაგრამ არავინ ისის მის შესახებ. წადი აქედან. რატომ გვაწუხებ? რატომ მაგდებ ეგრევე გარეთ? უბრალოდ მინდა სასარგებლო ვიყო. რა სარგებლობა შეიძლება ჰქონდეს skibidi toilets? პასუხი არაფერია. მოდი ასე მოვიქცეთ. ამელკასთვის ორ ვიდეოს ჩავწერთ. ერთს შენთან ერთად, ერთს ჩემთან. ამელკა შენთან არაფერს ჩაწერს. კარგი, და მერე? ვისი ვიდეოც ყველაზე მეტ ნახვას დააგროვებს, ამელკას ასისტენტი გახდება. ეს გიჟური იდეაა. რატომაც არა? ამელკა skibidi toilets არ დაუჯერო. და მგონია რომ არაფერი მოხდება. თუ ერთ ვიდეოს ჩავწერთ. მოიცა, ეს ტუალეტი შენს რეპუტაციას გაანადგურებს. ნუ მოусმენ მას, ამელკა. გადავწყვიტე რომ მასთან ერთად გადავიღებ. ოჩახ, სწორი გადაწყვეტილებაა. გასაგებია კამერამენო? ამელკა, ამას ინანებ. ჯობია წახვიდე და გადასაღებად მოემზადო. ჰეჰე. არ მესმის, ვიდეოს გაუმჯობესება გინდოდა და არა გაუარესება. სხვადასხვა ვარიანტს გადავიღებთ. skibidi toiletთან ერთად გადაღება საზიზღრობაა. არა უშავს, ცოტა უხერხულობა მჯერ არა ვისავნო. კარგი, მე ამას არ ვეთანხმები. მისმინე, ეს skibidi toileti ისედაც შეგვაწუხებდა. ახლა ის ნამდვილად არ აპირებს წასვლას. ჩერი, გადაგვიღე. კარგი, მე კამერას დავაყენებ. დაივიწყე, უბრალოდ გადაიღე ტელეფონით და არ ინერვიულო. კარგი. დადექით. სად ხარ? კი. წავიდა. ტუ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 ტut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 
100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ არავინ უყურებს. ახლა შეგიძლიათ ვიდეო გადაიღოთ კამერამენთან ერთად. გვირდებით, რომ არ ჩავერევი, სცენარი დავწერე, წაიკითხე. კარგი. და სანამ სცენარს კითხულობ, ჩვენს ვიდეოს უკვე თითქმის მილიონი ნახვა აქვს. ძალიან სასაცილოა. ვაუ, ეს სიმართლეა. რატომ უნდა წაიკითხო სცენარები? დააყენო კამერა თუ შეგიძლია უბრალოდ ჩემთან ერთად ისეკო? ამელკა, ის შენზე მანიპულირებს. და რაში ცდება ის? კი, ჩემი ვიდეოები უკეთესია. რატომ უნდა წაიკითხო სცენარები? ამელკას თავს სურევ. დაფიქრდი, არაფერი სისულელი არ ჩაიდინო. ახლა ჩემი ასისტენტი სკიბიდი ტუალეტია. ახლა შეგიძლია წახვიდე. როგორც სიტყვი. მადლობა დახმარებისთვის. ჩერი, ვიდეოს გადაღებაში დაგვეხმარები? არ მინდა. მაშ ასე, კარგი, დაივიწყე ის. ჩვენ თვითონ უკეთესად გავუმკლავდებით. გარწმუნებ, მალე მილიარდი ნახვა გექნება. ისინი უბრალოდ ვერაფერს ხვდებიან. კიდევ ერთი ვიდეო გადავიღოთ. შეგვიძლია ჩერის დაუძახოთ. რატომ გჭირდება ჩერი? თუ შტატივი გვაქვს? ესეც მართალია. კამერა აქეთ მოიტანე. მოვდივარ. შესრულებულია. ისეთი სახალისო ხარ, სკიბიდი ტუალეტო. ისეთი სასაცილო ხარ. მე სკიბიდი ტუალეტი ვარ. ყველა ჩემთან ერთად ერთობა. გადასაღებ მოედანზე არასდროს გავრთობილო, რასე კარგად. როდესაც ვიღებდით, ზედმეტად ცდილობდი და ცოტა ღელავდი, მაგრამ ამის გაკეთება არ არის საჭირო. მაყურებლებისთვის ყველაფერი გავაკეთე. დაივიწყე ყველა, დააკეთე ის, რაც გინდა. მეც მომწონს. შენთვის ჩემი საფილმო კოქტეილი მოვამზადე. კარგად არ გამოიყურება. უბრალოდ გასინჯე. ვინ ამატებს ამდე ყინულს? სკიბიდი ტუალეტები. გემრიელია.
ამიერიდან მხოლოდ ჩემს სმუზის შეჭამ. რატომ? ახლა ტუალეტის ვარსკვლავი ხარ და შენ უნდა დაიცვა ტუალეტის დიეტა. ეს შეურაცხყოფასა ვიჭღერს. ხომ გინდა რომ ყველას მოეწონოს შენი ვიდეოები? რა თქმა უნდა. მაშინ მომისმინე, ცუდ რჩევას არ მოგცემ. კარგი. მისმინე, ცოტა რემონტი გჭირდება. ჩემი აზრით აქ ყველაფერი ისია, როგორც უნდა იყოს. ტუალეტს რომ დაემსგავსოს, მეტი ფილები გჭირდება. არ ვიცი რა სიტყვიან ჩემი მშობლები. ჩვენ არ მოусმენთ ჩვენს მშობლებს. შენც უნდა შეცვალო შენი იმიჯი. თუ არ მინდა, გინდა, უბრალოდ ჯერ არიცი. გამომწერების გულისთვის ყველაფრისთვის მზად ვარ. ყოჩა ღამელკა. ამელკა, რა ხდება? სკიბიდი ტუალეტს არაფერი მოსწონს. რა სუნია ეს? ეს ჩემი ახალი სუნამოებია. რაღაც ჰაერის გამწმენდის სუნი ასდის. აი რა არის ეს? ახლა მათ მეც ტუალეტი ვიტვიყენებ. ამელკა, დაემშვიდობე იმ სკიბიდი ტუალეტს. არ შემიძლია, ჩვენი ვიდეოები პოპულარულია. ამელკა, მალე მოხვალ? მოვდივარ. უნდა წავიდე, ნახვამდის ჩერი. ეს არ არის კარგი. ეს ტუალეტი უნდა მოვიშორო. ჩერი, შენ დამირეკე? კი, დამეხმარე სკიბიდი ტუალეტის მოშორებაში. შეგვიძლია ჩასაფრება მოუწყოთ და თავს დავესხათ. არა, ეს არ გამოდგება. მე ამელკა შეგვიზულებს. გონი ვიცი რა უნდა გავაკეთო. ამელკა, შესანიშნავი იყავი. სად იყავი? ჩვენს გულშემატკივრებს შევხვდით და ახალი ვიდეო გადავიღეთ. კამერამენო, აქ რასაკეთებ? ამელკასთვის რაღაცის სათქმელად მოვედი. კარგი. ამელკასთან მარტო საუბარი გვინდა. მაგრამ სწრაფად, ჯერ კიდევ გადაღებები გვაქვს გასაკეთებელი. ამელკა, საშინლად გამოიყურები. ვიცი, მაგრამ გამომწერებს მოსწონს ეს. ეს სიმართლე არაა. ისინი ჩემთან და სკიბიდი ტუალეტთან სურათებს იღებენ. იმიტომ რომ უცნაურად გამოიყურები. ამიტომაც ყველა შენთან ერთად იღებს სურათებს. მაგრამ ჩვენი ვიდეოები პოპულარულია. სწორედ ამაზე გვინდოდა ლაპარაკი. სკიბიდი ტუალეტი ბოტებით ამატებს ნახვებს. რას გულისხმობ? თქვენს ვიდეოებს ბოტები უყურებენ და არა რეალური ადამიანები. ეს შეუძლებელია. მოიცა, უბრალოდ ნახე რას ამბობენ გამომწერები. ამელკა, შენი ტუალეტის ვიდეოები საშინელებაა. ადრე ბევრად უკეთესი იყო. რა საშინელებაა? ყველა უკმაყოფილოა. როგორ შემეძლო მეფიქრა რომ ჩემს გამომწერებს ასეთი ვიდეოები მოეწონებოდათ? ჯერ კიდევ არ არის გვიანი ყველაფრის შესვლისთვის. სკიბიდი ტუალეტს ვეთყვი, რომ წავიდეს. ამელკა, შესანიშნავი ამბავი მაქვს. შენთვისაც შევუკვეთე ტუალეტი. შეგიძლია. შეგვეთა გააუქმო. ეს სახალისო იქნება. ტუალეტს დაემსგავსები, ისე იქნები, როგორც მე. კარგი. ვიცი რომ ნახვებს ბოტებით მიმატებ და რა მოხდა მერე? და ჩემს გამომწერებს არ მოსწონ ტუალეტის ვიდეოები. იმიტომ რომ შენი გამომწერები სულელები არიან. ნუ მიაქნებ მათ შეურაცხყოფას, ისინი საუკეთესოები არიან. შენ არაფერი გესმის, ამელკა. მორჩა, გათავისუფლებული ხარ. ამას ინანებ. თუ არ გინდა ტუალეტების ვარსკვლავი გახდე, მაშინ ტუალეტის ურჩხულად იქცევი. როგორ მუშაობს ეს? ბოდიში, სკიბიდის ტუალეტმა კარგად გამასურა. ძალიან მსხვენია. ადამიანების მარტივად მოტყუება შეუძლია. არაფერია, თავარია რომ ყველაფერი გაიგე. და ახლა დავიწყოთ გადაღება. ისევ შენ? მშვიდობით მოვდივარ. უბრალოდ გამოსამშვიდობებელი საჩუქარი მინდოდა მომეტანა. მინდა ეს მაგარი კამერა გაჩუქო. მადლობა. მივდივარ. წარმატებები ამ მოსაწყენ გადაღებებში. მოიცა, ეს იგივე კამერაა, რაც ჩვენ გქონდა. ერთ-ერთია. არ მჯერა რომ ის უბრალოდ წავა. თუ ის ჩვენ გზაზე გადაგვეღობება, ამჯერად მასთან ვიბრძოლებთ. მაშასე, სად ხართ? დიახ, ჩვენ მზად ვართ. და დავიწყოთ. ჩემი თვალები. რას ჭირს მათ? ეს სკიბიდის ტუალეტის ხრიკებია. ამელკა, როგორ ხარ? რა იყო ეს? ცოცხალი ხარ? რაღაც მჭირს? შენც ვერაფერს ხედავ? თავს ისე უცნაურად გრძნობ.
დამეხმარეთ. აქ ტუალეტის მონსტრია. ო, არა. რა არის აქ? საქმე ცუდადაა. ამელკა ტუალეტის ურჩხულად იქცა. ეს ამელკაა? როგორ მოხდა ეს? როგორც ჩანს, ეს სკიბიდი ტუალეტის დაწყევლილი კამერაა. ამან მონსტრად გადააქცია. და ახლა რა? როგორ შეუძლია ამელკას ნორმანდური გარეგნობის აღდგენა? საქმე ცუდადაა. ვშიშობ, ამელკა სამუდამოდ ტუალეტის ურჩხულად დარჩება. რა? მეც არ მინდა. სკიბიდის ტუალეტები ძალიან მზაკვრული არსებები არიან. ნორმალურად უნდა გამოვიყურებოდე, თორემ ვიდეოების გადაღებას ვერ შევძლებ. ახალიერსახეს უნდა შეეგუო. მეც არ მინდა. ვინ ჩართო წყალი? მე ნამდვილად არა. დარწმუნებული ვარ, წყევლის მოხსნის გზა არსებობს. მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ ერთი არსება არის, ვისაც ამის გაკეთება შეუძლია. ვინ არის? ბრძენის სკიბიდის ტუალეტი. სისულელეს ავიჩხერს და სად უნდა ვეძებოთ ეს ბრძენი? კანალიზაციაში გამოძახების ქვაა. კამერამენებიდან არც ერთმა არ იცის, სად არის. ყველაფერი გასაგებია. ეს ქვა ყველა შემთხვევაში უნდა ვიყოთ. ვცადოთ, მაგრამ რეალისტები უნდა ვიყოთ. გასაკვირი არაფერია. ამელკა შეიძლება ურჩხულად დარჩეს. არავითარ შემთხვევაში არ გავხდები ურჩხული. გასაგებია? ამელკა, კარგი, როგორც ჩანს შენ უშვებ წყალს. არ მაინტერესებს. ახლა შევჭამ და გამოძახების ქვას ვიპოვით. ბლინები გინდა? არა. ამელკა, დარწმუნებული ხარ, რომ ამის ჭამა გინდა? რა თქმა უნდა, ასეთი კარგი სუნი აქვს. რა სჭირს მას? გასაკვირი არაფერია. ის ტუალეტის მოსწრივით იქცევა. მას ასევე წყლის კონტროლი შეუძლია. საიდუმლოს გაგიმხელ. ამელკა მალე ბრაზიანი გახდება. რა? აი წაიკითხე. აქ წერია ყველაფერი ტუალეტების მოსტრის შესახებ. რა გემრიელია. კარგი. აფუჭებს ნივთებს, ტბორავს სახლს, თავშესხმის ადამიანებს. დიახ, ტუალეტის მონსტრები საშიში არსებები არიან. უმჯობესია მათგან შორს დაიჭირო თავი. მოიცა, არ ბჯერა რომ ამელკა ასეთი გახდება. კარგი, ანუ ქვას ვეძებთ? კარგი. ამელკა, კანალიზაციაში მოგიწევს შესვლა. და რატომ მე? შედი, მე და ჩერის კანალიზაციაში გაგვიჭირდება. კარგი, მარტო წავალ, მაგრამ როგორ მივიდე იქ? შედი, ტუალეტში? იქ ვერ მოთავსდები. მოთავსდები. ტუალეტში შესვლა არ მინდა. ამელკა, ახლა ტუალეტის ურჩხული ხარ. დაგვიჯერე. კარგად იქნები. კარგი. ჩერი, ჩარეცხე. ამელკა, უნიტაზში ჩაირეცხა? როგორ არის ეს შესაძლებელი? ეს ყველაფერი ტუალეტის მონსტრის უნარია. ამ გზით მათ შეუძლიათ სახლებში იმოგზაურონ და არეულობა ატეხონ. იმედია ამელკა არ გაბრაზდება. მაშინვე ვთქვი, რომ შანსი მცირე არსებობს. ბრძენსკიბიც ნაკლებად სავარაუდოა, რომ ჩვენი დახმარება მოუნდეს. ჩვენ ყოველთვის ყველაფერი გამოგდიოდა. ამჯერად საქმე უფრო რთულადაა. შეიძლება ამელკა აღარ დაბრუნდეს. რა? მოიცა, რატომ არ მითხარი ეს აქამდე? ის კანალიზაციაში უკეთ იქნება. შენ ეს როგორ გაბედე? ეს ჩვენივე უსაფრთხოებისთვისაა. როგორ მოხვდე კანალიზაციაში? ჩემი მეგობარი უნდა გადავარჩინო. და აი, შენ. ამელკა. ვაიმე, ამელკა. ბოდიში, ჩერი, არ ვიცი რა დამემართა. აუ! და მე გითხარი. ამელკა, ქვა იპოვე? სხვა ტუალეტის მონსტრები დამეხმარენ. ისინი ძალიან საყვარლები არიან. დავუძახოთ ამ ბრძენს სკიბიდის უკვე. როგორ გავაკეთოთ ეს? წავიდეთ, გაჩვენებთ.
ახლა ხელები უნდა ჩავყიდოთ. ახლა გაიმეორეთ ჩემს შემდეგ. წყლის ზალავ, მიწის ზალავ, მე გეძახი, შენ მოდი. წყლის ზალავ, მიწის ზალავ, მე გეძახი, შენ მოდი. ბრძენო სკიბიდი, მოდი, გაგვიზიარე შენი ცოდნა. ბრძენო სკიბიდი, მოდი და გაგვიზიარე შენი ცოდნა. კარგი, ახლა შეეცადეთ ტუალეტის ჩარეცხვის ხმა გამოსცეთ. კარგი, სისულელია. გააკეთეთ, თორემ არ გამოვა. ვინ გაბედა ჩემი სიმშვილის დარღვევა? წყევლის მოხსნაში თქვენი დახმარება გვჭირდება. კამერამენი ხარ? სულელ ურჩხულებს პატივს არ ვცემ, მე შენაირებს არ ვეხმარები. მოიცა, დაგვეხმარე. კარგი, ჩემი მეგობარი ტუალეტის ურჩხულად იქცა. ძალიან კარგი, მას ძალიან გაუმართლა. მინდა ადამიანი ვიყო, კამერამენი მაიც. კარგი, ვერ ხვდები რატომ უნდა დაგეხმაროთ. სინამდვილეში გამოძახების თქვა მე მივიღე, პატივისცემა გამოიჩინეთ. ჰაჰაჰა. სულელ ურჩხულებს პატივს არ ვცემ. ხო, ბრძენო სკიბიდო, დაგვეხმარეთ. ძალიან გთხოვთ. რასაც გინდა, იმას გავაკეთებთ. რასაც მინდა იმას? იცი რა? მე ისედაც ძველი და ჭუჭყიანი უნიტაზი ვარ. იცი რა? მინდა რომ გამრეცხოთ. კარგი, რთული არ არის. ამილკა, ჩვენ ამას შენთვის გავაკეთებთ. თუ, 100 წელია არ გარეცხილ ხარ? არა, ჩემო გოგო. მხოლოდ 80 წელია. რა სუნია? ყველა სკიბიდის ტუალეტი ასეთია? სადა, ახლა იმდენად სუფთა ხარ, რომ სხვებს შენი შეჭმა შეუძლიათ. კი, ასეთი სუფთა არასდროს ყოფილ ვარ. მადლობა. ახლა კი წყევლო მოვხსენი. არა, რას გულისხმობ რომ არა? მოიცა, ყველაფერი გავაკეთეთ, რაც გთხოვე. სინამდვილეში სხვა რამე მჭირდება. რა? მინდა რომ ჯადოსნური ტუალეტის ჯაგრისი დამიბრუნოთ. კარგი, რა არის ეს? ეს არასდროს მოხდება, მაშინ კი ამელკა ურჩხულად დარჩება. სამუდამოდ, წამოდით გოგოებო. ვერაფერი გავიგე, ეს რა ჯაგრისია? და რატომ წამოგვიყვანე იქედან? მე გითხარით, რომ ის არ დაგვეხმარებოდა. ჯაგრისზე მოყევი. კამერამენებმა სკიბიდი ტუალეტებს ტუალეტის ჯაგრისი მოპარეს. სწორედ ამიტომ ვიბრძვით. კარგი, და რატომ წაიღეთ? ამ ჯაგრის დიდი ძალა აქვს და ტუალეტები ძალიან სულელები არიან. მათ შეუძლიათ საშინელი რამე გააკეთონ. ასეთი სულელები არ არიან. კარგი, გონია რომ მათ არასწორად მოეკეცით. ეს მათი ნივთია. სწორია, ჩერი, უნდა დააბრუნო. ეს არასდროს არ მოხდება. მაშინ ამას ჩვენ თვითონ გავაკეთებთ. არ შეგიძლიათ. თუ კამერამენი არ ხარ, მაშინ ჯადოსნურ ჯაგრისამდე ვერ მიაღწევ. როგორ ფიქრობ, კამერამენობა შემეფერება ამელკა? მე ასე ვფიქრობ. რას აკეთებ? გამიშვი. აი გეგმა, კამერამენების ბუნაგში წავალ და ჯაგრის მათგან ავიღებ და შენ ჯადო მოგეხსნება. და ამაზე რა სიტყვი? შემდეგ კამერას დავაბრუნებ. ეს შენ გიხდება, დროის დაკარგვა არ შეგვიძლია. და თუ ჯაგრის დაგიბრუნებთ, კამერამენებთან შერიგებაზე დათანხმდები? ეს დიდი ნაბიჯი იქნება, მაგრამ მშვიდობა მაშინვე არ დადგება. და ჯაგრის ის მაგიასთვის იყენებ? კარგი, გასაწმენდად. სულ ესაა? ხედავ რომ თავის გაწმენდა არ შეგვიძლია, ამიტომ არიან სკიბიდი ტუალეტები ასეთი ჭუჭყიანები. წუხარ თქვენთვის. ო, ხედავ, ჭკვიანი ადამიანი ხარ. იცი რა? მე მოხსნი შენ ჯადოს. ეს მე აღარ ვარ ტუალეტის მონსტრი. მადლობა. ეს უფრო ადვილი იყო, ვიდრე მეგონა. არ მოგცემ უფლებას. უკან დაიხიე. კამერამენები ქურდები არიან. ამილკა. ჯაგრისი მესროლე. არა! ნახვამდის ლუზერებო. შენ აღარ ხარ მონსტრი.
კი, ბრძენმა სკიბიდი შემიბრავა. ბოდიშს გიხდით, დახმარება გვინდოდა, მაგრამ კამერამენმა ჯაგრისიც აიღო. არა უშავს, ჩვენ ვიპოვით გზას მის დასაბრუნებლად. დაგვეხმარებით? ჩვენ? დიახ, დაგვეხმარეთ კამერამენების დამარცხებაში. არავისთან ჭუბი არ გვინდა. მოდით, ბავშვებს ვკითხოთ. ბავშვებო, როგორ ფიქრობთ, სკიბიდი ტუალეტებს უნდა დავეხმაროთ? დაწერეთ კომენტარებში. ასევე აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის ყველას!